აი ეს ორივე მატჩი ალბათ გადამწყვეტი იქნება ჩვენთვის, იმიტომ რომ თუ ორივეს გავიმარჯვებთ, ფაქტიურად გარანტირებულია გასვლა ევროპის ჩემპიონატზე და თუ ერთს მაინც გავიმარჯვებთ და დიდი სხვაობა იქნება ჩვენს გამარჯვებასა და მათ გამარჯვებას შორის, შემდეგ დარჩება საბერძნეთთან ერთი ბურთით გამარჯვების სხვაობა გვჭირდება და გავდივართ ასევე ევროპის ჩემპიონატზე, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ეს თამაში. მაქსიმალურად მობილიზებულები ვართ, გვაქვს მცირე ტრავმები, მაგრამ ყველა ითამაშა რაც მთავარია და იმედი მაქვს, რომ კარგი შედეგით დამთავრდება. ხვალ ძალიან საპასუხისმგებლო თამაში გვაქვს, იქიდან გამომდინარე, რომ ამ ბიჭებმა დაამტკიცეს და ყოველ თამაშზე უკეთეს და უკეთეს თამაშს აჩვენებენ და ზუსტად იმის იმედი გვაქვს, რომ აი ეს ამხანაგური თამაშები ისე ჩავატარეთ, რომ აი ისეთი შემართებით ვართ, რომ აი მთების გადადგმაში შეგვიძლია და ეს ყველაფერი უნდა დავამტკიცოთ მოედანზე, ჩვენ გავდივართ მოსაგებად და ჩვენი ფოკუსი არის ევროპის ჩემპიონატზე გასვლა. ძალიან ვემზადებით, რა თქმა უნდა. სამწუხაროდ არის ტრავმები, მაგრამ მცირე ტრავმები არის, მაგრამ ანუ ეს არც არნიშნავს, უნდა მზად ვიყოთ თამაშისთვის და დღეს კიდევ ერთი ვარჯიში დაგვრჩა საღამოს და ხვალ უკვე თამაშია და ისე რომ თამაშისთვის ვემზადებით. გულშემატკივრად სამოთხო რომ მოვიდეს, რადგან ეს არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი თამაში საქართველოში, ესე ვთქვათ, რადგან ამ თამაშის მოგებით დიდი შანსი არის, რომ ევროპაზე მეორედ გავიდეთ საქართველოს ისტორიაში, ასე რომ გვჭირდება რომ რაც შეიძლება მეტი ხალხი მოვიდეს.